დამყარგე. Gachelde ყველაფერი, ფიქრები ტალღება და აღერდა. Მე ვარ შენი გზნობის შესაფერი, ახლა მარტო მოვწევ ამ ღერს და ვინატრებ. Ეგ სახე არ მენახა, გზებზე შენი მხრებით არ მევლო, ღამი არასოდეს გამელახა. Მზისთვის მწველი ხელი წამევლო მე ფიქრა, ვიპოვე ჩემი მსგავსი, ხელები, თმები და სურნელით. Დამკარგე, გაიგე ჩემი ფასი, ყავდი და გეგონე სულელი. Თუმც კოცნის ხისტუჩებ შესტუჩებად, ალმურად ეშვება წარსული, სხეული მის Seurcheba, შენი საწოლიდან წასული მოდი, დამიურვე ის ტკივილი, სხვამ რომ დამაყარავ ნებებად, მაშინ აღმოხდება სულ სკივილი, როცა მამრის ნებას ნებდება, დაბრუნდი, რომ ბრბოში არ გეძებო, დაბრუნდი, რომ გითხრა ახია, გატყუებს ხვის კოცნას ვერ შევძლებო, მას ხატავ შენს უხეშ სახიანს, არ მინდა ამ სულის გაორება ისედაც, შლეგი და ხელია, სურვილი, ბალიშზე გაგორდება, სხეული, შენსავე ცხელი არა, არ გელოდი არამეთქი, ანდა ვინ ჩახთვალა მოსულად, გული კენტა დამჩა განახეთქი, სული ზნედაცემულ ორსულად, არ მინდა შენი შეხება, წადი რომ სადმე გნახო, შენი აჩდილი მეხვეწა რომ ისევ ხელი გახლოეს, სულ ერთია ვინ ახარ, არ გეკითხები სახელს ეს, მე მინდა და მიყვარხარ, და ჩემი ხორცით სამხელს რომ მავიწყდება სიკვდილი, როცა ქვესკნელშიც გეძებ, გკარგავ, მოგიხმობ გიჟივით, გპოულობ, შენთან ვერძლებ. Браво!